ტანგოს დედოფალი სოფო სიმონიშვილი. პირველი გამოსვლა, ანუ ბლაინდი, სანამ გამოვიდოდი, რა თქმა უნდა, ვღელავდი. მე აღარ მახსოვს მართალი რა გითხრათ. თამამად შეიძლება ითქვას პროექტის ყველაზე ჩამოყალიბებული და ყველაზე გამოცდილი, ყველაზე დიდი პროფესიონალი, რომელიც წელს გვყავს. ანდრის სამუშაობის პროცესი ძალიან საინტერესოა, თან იუმორით სავსეა, ხალისიანათაც მიდის მუშაობა და პლუს რა თქმა უნდა პროფესიონალურად ბევრად უფრო გავიზარდებ. რაც არ უნდა მივცე, რა სიმღერაც არ უნდა მივცე, მოწოდების სიმაღლეზეა ეს ყველაფერი. ეს უკვე რინგი არ გამოვიდა, საბოლოო ჯამში გამოვიდა ძალიან ლამაზი დუეტი. ანუ იქ არ დაგვიხოცია ერთმანეთი და რაღაცა პარტნიორის შეგრძნება ქონდა ერთმანეთთან. ეს ქალური სიღრმე, რაც დევს სოფოში, ეს მხოლოდ წლებს მოაქვს და ამით ვარ აღფრთოვანებული. ძალიან ბევრი შრომა ჩავდი ამ რეპეტიციების დროს და კარგია რომ ასე დამთავრდა, რომ ორივენი პროექტში დავრჩით. ანდრი თვითონ ვერ იღებდა გადაწყვეტილებას, რომელი დაეტოვებინა სოფო ირაკლი, სოფო ირაკლი. მე მინდა ჩემურ სიამაყეს შემსრულებელს მიმართო აღარ გავაგრძელებ როგორ მიჭირს გადაწყვეტილების მიღება და ერთ-ერთს რა თქმა უნდა მოგიწევთ პროექტის დატოვება, თუმცა მე ნოდიკოს იმედი მაქვს, მაინც ვინც მოისმინა ჩემს ირგვლივ, ყველა ერთხმად აღნიშნავს, რომ სოფო სიმონიშვილი არის სუპერპროფესიონალი. ვთვლი, რომ ძალიან რაღაცა განსხვავებული სტილის სიმღერას ვღერი ვარ და უფრო რაღაც ეფექტური ნომერია. კარგი გოგო ხარ. Ópera flamenco, es pura sinfonía, es blanco de negro. Mi libertad es libre y es también como el mundo. Mi libertad es cubla de pueblo a pueblo, es pura sinfonía. Y es blanco todo negro. Cuando con los años que yo tengo mi libertad me ama con los que llevo puesto y mi libertad me ama y todo se le entrego. Con los años que yo tengo, mi libertad me ama con los que llevo puesto. Mi libertad me ama y todo él se lo entrego. Yo me siento muy libre, yo me siento muy libre. Así me siento muy libre, yo me siento muy libre, así.
დიდი მადლობა.